მოგით უფასო მაყურებლებო და მსმენელებო, დღეს თავაზობთ მომდევნო ვიდეოს. ესე იგი, ელენა დანანის 71 გამოშვებას ვიდეოსი, სადაც ის ლაპარაკობს კოსმოსური ნაციების ახალ ამბებზე. 72 გამოშვება. მას დავიწყოთ. იმპერია ნაბის დანგრევის შემდეგ ამ მოსხაულ სისტემაში მოხდა რაღაც ცვლილებები. აგრეთვე ამაში შედის ის შხამიანი საჩუქრები, რომელიც ცივილიზაცია ნაბმა მისცა დედამიწას. 10 წლების განმავლობაში ნაბუ ორიონის რუხმა წარმომადგენელობა, ხო, რუხების წარმომადგენელი ყოფილან ესენი, ნაბუ. და ამ ნაბუმ დაამყარა დედამიწასთან კონტაქტი. რის შემდეგ მოხდა ბევრი ბნელი მოვლენები. არ ვიცი, ცუდი მოვლენები, ცუდი მთათისი არა, მაგრამ არასასიამოვნო მოვლენები, ასე ვთქვათ, მრაჩნე საბույდია, არასასიამოვნო მოვლენები. პირდაპირ გაგებთ, არ გადამითარგმნია მე. იმის მიუხედავად, რომ დედამიწელებმა ამის შესახებ არაფერი იცოდით, 1954 წელს ნაბოს ჯგუფმა ორიონიდან მოაწერა შეთანხმებას ხელი ეზეხაურის ადმინისტრაციასთან. ადრე პრეზიდენტებს საერთოდ არ ეკითხებოდნენ, არაფერი ჩუმად აკეთებდნენ თავის საქმეებს. და ეს მე დარწმუნებული ვარ, რომ ეზეხაური არაფერ შუაშია. მისი შვილი გამოვიდა. ეზეხაური იმიტომ გადადგა, რომ მას ბრალდებოდა ბევრი რამ. სინამდვილეში მას არაფერს ეკითხებოდნენ, ჩუმად აკეთებდნენ თავის საქმეებს. და ამ რუხების წარმომადგენლებთან ნაბოს დაჯგუფებასთან ორიონიდან ეზეხაურის ადმინისტრაციამ მოაწერა ხელი. ЦРУ ამერიკის სადაზვერვო სააგენტო შექმნეს იმის შემდეგ, რაც მოხდა ავარია რუზველტში. ხო, ვითომ უცხოპლანეტელების ხომალდი ჩამოვარდა. რაღაცი ზოგი ვერსიით ეს იყო დედამიწელების ხომალდიო, ზოგი ვერსიით სპეციალურად ჩამოაგდებინენო თავი, რადგან დედამიწელებს ნაკოწებად ადლებდნენ ტექნოლოგიების ერთ-ერთი ტექნოლოგიის გაცნობის საშუალებას. და ეს ისე მოაწყვეს, თითქოს ავარია მოხდა. ბევრი ვერსია არსებობს ამისი. მე არც ეს არ ვეყნობ, იმიტომ რომ ამას ვერც მე და ვერც თქვენ ვერ გაარკვევთ, ვერც უარყოფ და ვერც დაადასტურებთ, მაგრამ ფაქტია, რომ იქ ნაპოვნი იქნა 3 უცხოპლანეტელი დაბალი რუხები, ერთი ცოცხალი იყო. ოღონდ მე არ ვიცი გადაჭრა თუ არა. თავრობასო ჰქონდაო წვდომა უფრო მაღალი საჯაშუშო ობიექტებთან, პროგრამებთან, რა ვიცი. მაგის გამო კი არ ხდებოდა ეს ყველაფერი, რომ ნებუ იყო უფრო განვითარებული ცივილიზაცია, არა. და არა იმიტომ, რომ ნებუ იყო ჩვენ დედამიწაზე უფრო უფროსი და უფრო ძველი ცივილიზაცია დედამიწელებთან შედარებით. ეს ხდებოდა იმიტომ, რომ ნაბუს საერთოდ ერი ფლობს და მაშინაც ფლობდა კოლექტიური ცნობიერებით. ეს რას ნიშნავს კოლექტიური ცნობიერება? მათთვის, ვინც არ იცის. კოლექტიური ცნობიერება, როდესაც მაგალითად
მე შემიძლია ახლა მე რომ ვიყო დედოფალი ან მეფე თქვენ გაგიგზავნოთ დავალება ტელეპათიურად ან რასაც მე ფიქრობ ის გაიფიქროთ თქვენც ესე იგი ყოველი წევრი თუ რამეს გაიფიქრებდა ამის შესახებ იცოდა მთელმა კოლექტივმა ამას ქვია კოლექტიური ცნობიერება ტელეპათიური კონტაქტი და ერთი ცნობიერება იყო ერთი თელერზე და როგორც ჭიანჭველებში მაგალითად როგორც ფუტკრებში მათ აქვთ კოლექტიური ცნობიერება ისინი მათ შორის აგრეთვე ხდება ტელეპათიური კონტაქტი და კოლექტიურ ცნობიერება შეუძლია გამოთვალოს 1000-ჯერ უფრო ჩქარა გამოთვალოს რამე გამოთვალოს 1000-ჯერ უფრო ჩქარა ვიდრე გამოთვლის იგივე ინდივიდუალური ცნობიერება ესე იგი თუ ერთი ადამიანი რო ფიქრობს და ერთი ადამიანი გამოთვლის კოლექტიური ცნობიერება კი უცებ თვლის ესე იგი თუ ერთს არ აქვს პასუხი მეორეს აქვს თუ მეორეს არ აქვს პასუხი მესამეს აქვს და ეს პასუხი ხდება უცებ ცნობილი უცებ მომენტალურად 1000-ჯერ უფრო ჩქარა ვიდრე ინდივიდუალურად ცალკე პიროვნება იზამს ამას ხო ინფორმაცია ხდება მომენტალურად და ეს გავრცელება ამ ინფორმაციის ხდება წამიერად ხელად ამ ინფორმაციის შესახებ ხელად ყველა გებულობს და ამდაგვარად ყველა ბრძანებები და მოქმედებები რასაც უგზავნიან ან ლიდერები ან ვინმე პასუხებელი პიროვნებები უცებზე ღებულობენ ამ ბრძანებებზე წამიერად ასრულებენ ყველაფერს უცებზე და ეს ფაქტი აძლევს საშუალებას ამ ცივილიზაციას უფრო ჩქარა იფიქროს უფრო სწრაფად იფიქროს მომავალზე თუ თქვენ ადამიანი ბრძანდებით თქვენ მასეთ ინტელექტუალურ სტრუქტურას ვერ აჯობებთ ვერაფრით ვერ აჯობებთ ამიტომ ადამიანებს უწევთ ეშმაკობა გამოიჩინონ მოიხმარიონ ეშმაკობა და ამდაგვარად ასეთი ეშმაკური მოქცევით შეძლეს ადამიანებმა შეძლეს ამ ცივილიზაციის დამარცხება და ასეთი ეშმაკური გზით შეძლეს მათი დედოფლის დაინფიცირება ვირუსით ორიონის ნაბოჯ ჯგუფს ჰქონდათ გეგმა ესე იგი ჰქონდათ დაგეგმილი დედამიწის დაპყრობა მაგრამ მათ ამის გაკეთება არ შეეძლოთ რადგან ამით ისინი დაარღვევდნენ თავარ დირექტივას ჩაითრევდა ფედერაციას ომში galaktikuri ფედერაცია იგულისხმება აქ რომელიც დაესომი ყველაფერს განაადგურებდა დედამიწაზე იმ დროს მეზობლებად ყავდათ იმპერია რომელიც გაიზარდა და წარმოადგენდნენ მაღალი ესე იგი მაღალ თეთრ არსებებს რომლებსაც დედამიწაზე უწოდებენ გრძელცხვირა რუხებს ხო თუ არსებობს არ აქვს ცხვირი ეს ნიშნავს რომ ისაცება არ არის ადამიანი ის არის რუხი ხო სერვე რუხები და ამ შემთხვევაში შეიძლება უთხრო ბევრი არსება იქნეს მაგრამ ამათ უწოდებდნენ გრძელცხვირა რუხებს რადგან მათ ჰქონდათ სასუნთქი აპარატურა რომელიც აძლევდა მათ საშუალებას
ესუნთქა დედამიწის ჰაერით და დღის შუქზე. კიდევ იმიტომ, რომ მათ უყვართ ძალიან ულტრაფიოლეტი, ულტრაისამებრი სხივები. მათ ჰქონდათ ისინი ამ ხელსაწყოს დახმარებით ხდებოდნენ ადამიანებს დედამიწას თან დღისით და ხელშეკრულებებს დებდნენ ადამიანებთან. ისინი იყვნენ ორიონის გრეისის წარმომადგენლობის ნაწილი. ყვარის ასეთი ცივილიზაცია გრეისები. ეს გრეისები, ეს რუხები წარმოადგენენ სხვადასხვა გარეგნობის არსებებს უბრალოდ ხო ყველასნაირი არა, როგორც ჩვენთან აზიატი, აფროამერიკელი, თეთრკანიანი და ასე შემდეგ მეტისები. ასე იქაც არიან ბევრი ნაირსახეობა ამ გრეისის ცივილიზაციის წარმომადგენლები. ამათგან შექმნეს ბოროტების ასოციაცია, რომელმაც მოგვიანებით შეიცვალა სახელწოდება და შემდგომ მას ეწოდებოდა სინხების იმპერია. სინხების ალიანსს ხელმძღვანელობდა ბელტეგეზის სუბკულტურა ორიონის ზონიდან ზეტა რეტიკული. ეს არ არისო კარგი ადგილი. ხო, ეს მასეთი ცივილიზაცია ზეტა რეტიკულე. ცივილიზაცია თუ ადგილის დასახელება არ მახსოვს ზუსტად, მგონი ადგილის დასახელება, ხო, მართალი თქვა, ეს არ არისო კარგი ადგილი, ზეტა რეტიკული. რუხები ამ ზეტა რეტიკულის ადგილიდან ყოველთვის პირველები იგზავნებიან წინ, რომ სხვა ცივილიზაცია აიძულონ შეთანხმებას მოაწერონ ხელი. მესამენი, რომელზეც კიდე ლაპარაკობდა, იყვნენ თანავარსკვლავედს ვილადან და ისინი აღწერა ჩარლს ხოლმა თავის წიგნში 1000 წლიური სტუმარ მოყვარეობა. 1000 წლიური სტუმარ მოყვარეობა. მაღალი რუხები იყვნენ ზონაში ნომრით 51 და ისინი აგრეთვე აღწერა სტივენ ჩუანმა, რომელიც იქ მუშაობდა. მეოთხე კულტურა წარმოადგენს ანდრომედიანელებს, გალაქტიკა ანდრომედის მაცხოვრებლები. ერთ-ერთი მათი წარმომადგენელია ეს. ანდრომედიანელები იყვნენ მაღალი რუხები და ამ რუხების წარმომადგენლები არიან ყველაზე საშიში და ყველაზე მოძულე. აგრეთვე არსებობს მეხუთე კულტურა. რუსულად ამ რუსული თარგმანის მიხედვით ეს ამ კულტურას ეწოდება ლებეჯ-სოლ. ლებეჯ არის გედი, მაგრამ სოლი არ ვიცი რას ნიშნავს. გედის სოლი. ლებეჯ-სოლი, გედის სოლი. ესენიც რუხების ერთ-ერთი წარმომადგენლები არიან რასა რუხებისა. გედის სოლი, რომლებიც არ არიან კოლექტიური გონების წევრები. მაბადიეთ, მე ვთქვი კოლექტიური ცნობიერება შემეშალა, უნდა მეთქვა კოლექტიური გონება. და მეექვსე კულტურა წარმოადგენს სინხების იმპერიას. ეს არის ერთ-ერთი წარმომადგენელი სინხების იმპერიისა. ნაბუს ჰქონდა საშუალება იმპერიას სინხებთან დაიდო შეთანხმება. არის ასეთი კავშირი, 6-ის კავშირი, რომელშიც შედიან რუხების რასები და
ამ ექსის კავშირმა ხელშეკრულებას მოაწერა ხელი თანამშრომლობაზე დედამიწის ბნელ ძალებთან, რომლებიც გაებმენ მახეში და ისინი გაებმენ ამ მახეში თავარი დირექტივის გამო. თქვენ არ შეგიძლიათ თავს დაესხათ ასეთ პლანეტას ან შესთავაზოთ მათ ვერ გავიხსენე ქსამი. თქვენ უნდა იმოქმედოთ წესების მიხედვით და რუხებმა რა მოიფიქრეს ახლა. დედამიწელებს იმ ბნელ ხარეს დედამიწელების ბნელ ხარესთან ხომ მოაწერა ხელი და ესენი რადგან ტექნოლოგიების გადაცემა დედამიწელებზე იყო აკრძალული და ისინი ოფიციალურად ვერ დაარღვევდნენ ამ წესს, მაგათმა მოიფიქრეს ასეთი გეგმა. ახდენენ შემთხვევითობით ავარიებს, როგორც მე ხა ამას წინათ გითხარით და რომ მათი ბრალი არაა. მოხდა ავარია, დედამიწელებმა ჩაიგდეს ხელში ხომალდი და უკანა ტექნოლოგიის დახმარებით, ესე იგი, ჯერ შლიან, მერე ისევ ხო სწავლობენ და შემდეგ ისევ აკინძავენ. როგორც ჩვენ არიცით თქვენ ადრე ჩემი ასაკის ადამიანებმა მაშინ ჩემი ასაკის ადამიანები თუ ბრძანდებით, ჩვენ დროს იყო ასეთი სამხედრო გაკვეთილი, ხო? და იქ ვასწავლიდნენ იარაღის, კალაშნიკოვის იარაღის აწყობას, დაშლას აწყობას, ხო? ამდაგვარი წესით ხდება ხომალდების ან რამე ტექნოლოგიების აწყობა, დაშლა და შემდეგ აწყობა. ამას ქვია უკანა პროგრამა. რაღაც ამდაგვარი. როზველის კატასტროფა იყო ტროიანული ცხენისმაგვარი. მაგრამ მე კიდევ გეუბნებით ამას წინათ თქვი ახლა ამ ვიდეოში მე და კიდევ გავიმეორებ რომ არის სხვადასხვა ვერსიები. ელენა დანანი ამბობს რომ ეს იყო სპეციალური მოწყობილი ეს ავარია რუხების მხრიდან. სხვა ვერსიით დედამიწელების ის იყო ეს ხომალდი. კიდევ მესამე ვერსიით თითქოს გერმანელების იყო ეს ხომალდი. ვერსია არის ბევრი, ხო, ამიტომ ამბობ, მე ვერაფერს ვერ დავამტკიცე და ვერაფერს ვერ უარყოფ. მატილდა დონანს აქვს წიგნი საუბარი უცხო პლანეტელებთან. ამ წიგნში აღწერილიაო მართალი ისტორია რუხთან ინტერვიუში. რუხს ართმევენ ინტერვიუს და რუხი ყვება რაღაც ისტორიას, რაც შესაბამება სიმართლეს, რომელიც იყო დაპროგრამირებული, რომ მოეწყობია ხალხი, რომ მათთვის უკეთესია თუ მასთან დაიწყებდნენ თანამშრომლობას. და მათი ამ პროგრამის მიზანი იყო დაერწმუნებია დედამიწელები რუხებს, რომ თითქოს ეს პატარა რუხები, რომლებიც ჩაუვარდათ ხელში დედამიწელებს, ვართ ჩვენ დედამიწელები ოღონდ მომავალში. დიახ, მე ამ ვიდეოზე მაქვს მოსმენილი, სადაც მე ლამის დავიჯერე, სადაც რუხი ამბობს ინტერნეტში დადის ეს ვიდეო ღიათა, სადაც დაჭერილი რუხი ყვება რომ ის არის მომავლიდან. ესე იგი, ის არის ადამიანი, ოღონდ მომავლიდან.
და მომავალში ჩვენ ყველანი გავხდებით მასეთები თითქოს. და რომ ატომურმა ომმა განადგურა ყველაფერი. და ბევრმა დაიჯერა ეს. მათ შორის მეც დავიჯერე. მაშინ იმ მომენტში მე ჯერ არ ვიყავი ასე ამდენი რამე არ ვიცოდი. და მე მართლა დავიჯერე ეს. ხო და თან ახალმა თაობამ უпросторად ეს ინფორმაცია გავცედა სპეციალურად რომ ენახათ ახალ თაობას უფრო და ახალმა თაობამ ეს დაიჯერა და თითქოს ჩვენ ვიქნებოდით მომავალში მასეთები. მაგრამ ეს ყოფილა ეს მასე არ ყოფილა, ეს ყოფილა ტყვილი. რადგან ესე იგი მომავლის ადამიანები ეს არიან ადამიანები. ახალდელი ადამიანები. რადგან ცივილიზაციები ვითარდებიან, ჩვენი ცივილიზაციაც ვითარდება პლანეტარულ დონეზე. ჩვენ ვართ 100%-იანი ადამიანები და მათ უნდა ჩვენ დაგვეჯერებინა, რომ ჩვენ ვართ რომ ისინი არიან მომავლიდან, მაგრამ არიან ადამიანები. ზოგს ახლაც წამ იმისი რომ რუხები არიან ადამიანები მომავლიდან. მაგათმა იცოდნენ თუ ადრე თუ გვიან ისინი წააგებდნენ. რა მოიტანეს მაგათმა ამ პროგრამაში? მაგათმა გაიტაცეს მილიონი ადამიანები წელიწადში იტაცებდნენ მინიმუმ მილიონს და მილიონი გადაამრავლეთ ახლა წელს ყოველ წელიწადს მინიმუმ მილიონი გადაამრავლეთ 10 წლეულების განმავლობაში. კაი, დავშვა დავიღოთ 10 წლეული, 10, ხო? უკვე მილიონი რო გადაამრავლო რა ახლა რიცხვია, ხო? და რამდენი არიციან ისე არის ადამიანები დაკარგული, ჯერ არ ნაპოვნი. ხო, ისინი იტაცებდნენ ადამიანებს, აპროგრამირებდნენ მათ და შემდეგ აბრუნებდნენ უკან, რომ მათი პროგრამა ამ ადამიანებს, გატაცებულ ადამიანებს გაეცელებიათ. და აგრეთვე მაგათმა გამოიყვანენ ასობით მილიონი ჰიბრიდები გატაცებული ადამიანებისგან. და ეს ჰიბრიდები რასაკვირველია იყვნენ დაპროგრამირებული. მათი უმრავლესობა გაამგზავრეს სატვირთო ხომალდეებით ორიონის ღრუბლის მიღმა. და ახლახან ნახეს ისინი. მაგრამ პატარა ცოტა რაღაც ნაწილი დარჩა მიწაზე და რამე და დავამატო. ელენა მართალია, ვინც უსმენსო ახალ ამბებსო ეცოდინებათო ეს. კი, მე გამახსენდა ახლა გონი ელენას ვიდეოში იყო თუ ვიღაცის ვიდეოში არ მახსოვს ზუსტად რომ ხო გონი ელენა ამბობდა გაიწმინდა ჰიბრიდები ისა ტუნელები როდესაც იწმინდებოდა ნახეს ჰიბრიდები უსულო ჰიბრიდების საწყობი რომელშიც არ იყო სულები რასაკვირველია რადგან იქ სულები არ იყო ისინი განადგურდნენ აგრეთვე ნაპოვნი არის ჰიბრიდული ბავშვები რომლებშიც სული იყო ისინი დატოეს ცოცხლები და რომლებშიც სული არ იყო ის ბავშვები ის ჰიბრიდები ყველა მაშინ თქვა ელენებრო განადგურება უნდა განადგურნენო და განადგურდნენ ამიტომ ამბობს და ამას აქვს ნათქვამი რომ დიდი ნაწილი ორწას ღრუბლის მიღმა იყვნენო გადამალულები ხო და როდესაც დაჭირდებოდათ ჩართავდნენ მაგათ აქტივაციას გაუკეთებდნენ და ისევ დედამიწის საწინააღმდეგოდ გამოიყენებდნენ და ელენა ამბობს როდესაც მე ვამბობო პატარა ნაწილიო მე ამას გულისხმობ გალაქტიკის მასშტაბით ეს მილიონებია ისინი არიან ადამიანები ჰიბრიდები მაგათმა არ იციან ამის შესახებ არაფერი თავის თავზე არაფერი არ იციან ისინი გაიტაცეს ბავშვობაში მოიყვანეს რუხების ხომალდებზე და აღზარდეს მაგათგან რუხების კარგი მსახურები პროპაგანდისტები უმრავლესობას ახსოვს ეს მაგრამ ისინი იმყოფებიან ჰიპნოზის ქვეშ ხომალდზე
აქვენ სკოლები, სადაც ასწავლიან მაგათ. როგორ ასწავლის რუხი ბავშვებს. ხო, მათ ასწავლიდნენ, რომ მათ გაუკეთონ შემდგომში რეკლამა რუხებს, რუხები კარგები არიან და ისინი არიან მომავლიდან. ის ჰიბრიდები, რომლებიც იქნა ნაპოვნი ორიონის ღრუბლის მიღმა, არის გამოყვანილი რუხების მიერ, შექმნილი რუხების მიერ. მათ ჰქონდათ გეგმაში ამ ჰიბრიდების დაბრუნება დედამიწაზე და პლანეტის კოლონიზირება. რადგან რუხებს არ შეუძლიათ ცხოვრება დედამიწაზე და სუნთქვა ისამისფერით გამოსხივების გამო. ამიტომ მოუწიათ მათ ჰიბრიდების შექმნა. და როდესაც თქვენ მესამნელი ჰიბრიდებს თქვენ არ ხვდებთ თავად დირექტივას. და მათი გეგმაში შედიოდა ადამიანების რაღაც რაოდენობა დაეპროგრამებინათ და ეს კეთდებოდა იმისთვის, რომ დაერწმუნათ დედამიწელები, რომ თავისი ნებით შემოიშვათ ეს რუხები დედამიწას. ამასთან ერთად გრესი იყო ძალიან ჭკვიანი რასა. ამჟამად ჯგუფი ნებო არ არსებობს. რუხებმა შექმნეს ტექნოლოგია, რომელიც იყო არა კლინიკური ჰიპნოზის ტექნოლოგია, არამედ ჰიბრიდული ჰიპნოზის ტექნოლოგია, რომელიც იყო ძალიან პოპულარული და ამ ჰიპნოზს ასწავლიდნენ, ამ საგანს ასწავლიდნენ რუხები. ხო, და ჰიბრიდები, ადამიანები რუხების ჰიბრიდები ეზიდებოდნენ, ესე იგი, ეს ახალი ჰიპნოზი იზიდავდა ამათ. ამათ ეგონათ თავი ვარსკვლავური, ხო, ვარსკვლავურ შვილებად მოქონდათ თავი და უნდოდათ თავის მომავალში წარსულში ჩაეხედა და ამიტომ მოდიოდნენ რუხებთან, რომ მათ თავიანთი ჰიბრიდული ჰიპნოზი მათზე ჩაეტარებინათ. ხო, ხალხს ეს გულისხმობს კონტაქტორებს, იზიდავსო ვარსკვლავური ცივილიზაციებიო, თანავარსკვლავებიდიო და ისინი ფიქრობენ, რომ მათ აქვენო კავშირი მესთან, მაღალ მესთან. მაგრამ შეიძლებაო ეს მახი იქნესო. ახლა მე ხო ვამბობ, მაგალითად არიან კონტაქტორები, რომლებსაც აქვენ კავშირები მესთან. ამბობენ, რომ აქვენ კავშირები მესთან, ხო? რომლებიც კარგად ხედავენ, მაგათ ვერ მოატყუებენ, რომლებიც მართლა ხედავენ. მართლა ნათელხედელები არიან, როგორც მაგალითად ლეტალია, მარია შლოენი, პანდორა, ბერგინია ალიონა, ხო? მე ახლა არ დავასახელებ კიდე იმათ, ვისაც ეგონათ, რომ ელაპარაკებოდნენ თანავარსკვლავედიდან რაღაც ცივილიზაციას, მაღალ ცივილიზაციას, მაგრამ აღმოჩნდა ისე, რომ ისინი ყოფილან რეპტები. ხო, ან რამე არსებები, დაბალ ვიბრაციული არსებები. იმიტომ რომ ბევრჯერ ვის აქვს ნათქვამი, ხო, ბევრ კონტაქტორს აქვს ნათქვამი, რომ კონტაქტორი კიდე ვიღაცები არ მოხსოვს ახლა გვარი და სახელი, რომ როგორც ვიბრაცია გვაქვს ჩვენ, იმ ვიბრაციული არსებების მეტი ვერავინ ვერ შეძლებს ჩვენთან კონტაქტს. აი მაგალითად, ალბათ კომპიუტერული თამაშები გითამაშიათ ბევრს, ხო? თუ შენ ხარ შენ დონეზე, სანამ შენ ამ დონის იმას არ გაივლი, რაც საჭიროა, ხო? ნამოცანებს, შენ შემდეგ დონეზე ვერ ახვალ. მაგრამ და ასევეა მაღალი დონის წარმომადგენლები, შენ ვერ დაგიკავშირდებია, თუ მათ დონეზე არ ხარ. შენც ვერ დაუკავშირდები იმ დონეს, თუ შენ მათ დონეზე არ ხარ. რატომ არის, როდესაც ადამიანი ბევრს სვამს, მას ეჩვენება ეშმაკეულები. იმიტომ რომ ალკოგოლი უგდებს
ვიბრაციას ადამიანს და ადამიანი რომელიც სვამს ის იმ წუთასვე უნებლიეთ უღებს კარს დავალ სამყაროს. ჩემ მაგალითს გეტყვით აგერ. მე მსმელი არა ვარ, მაგრამ მე პრობლემები მქონდა ფოჩი ცხოვრობდი მაშინ დედაჩემთან. დედასთან ცხოვრობდი დევნილობის შემდეგ რაღაც პერიოდი და დედაჩემს ჰქონდა პრობლემები და მე მაგას იმდენად არ მექონდა გულთან, მე უჭყვაზე შევიშლებიო რომ გულთან მივიტანო და მე ყველაფერი გულთან მიმქონდა, იმიტომ რომ მე არავინ მიჯერებდა, მე ანგარიში არავინ მისწორებდა. მე მიდოდა დედაჩემის დაშვებული შეცდომები გამომესწორებინა და ნუ მოხდი რა ვიწყენდებოდი ყველა მხრიდან, ასე ვთქვათ. ნერვულობა კი იცით რა არის? ამ ნერვულობის ნიადაგზე მე ეტყობა ვიბრაციები დამივარდა. ეს ახლა გადმოსახედი და ვამბობ ამას, იმიტომ რომ დამეტყო ორგანიზმზე რაღაც წარწერები, რაღაც ასოები, ამობურცული მქონდა კანზე მხრა ისინი ძირმაგარებისავით თეთრად მოჩანდა. ამის გარდა მე მხედველობას დამიქვეითა იმ მომენტში. შემდეგ ზობის დღე იყო მეორე დღეს. გავიხვიდე და ბზით იყო მოფენილი ჩემი ფანჯარა, სადაც ვიყავ. ბალკონი არ ქონდა იმ ბინას, მაგრამ თითქოს ბალკონი იყო გარეთ და სულ ბზებით იყო მოფენილი. მთელი ბალკონი გადამასებული. ამიტომ ვამბობ. ვინ და ვინ არ დაგელაპარაკება. და ელინა დანანი ამას ამბობს, რომ ინფორმაცია ასეთი გზით მოპოვებული ყოველთვის არ შეესაბამება სიმართლეს. ამიტომ მე ყველას არ ვუსმენ. კი, იყო ახალი კონტაქტორები, რომლებსაც ცადე უბრალოდ ამათი მოსმენა, მაგრამ რეზონანსში არ შედიოდა მათი ხმა, მათი სახის გამომეტყველება. იმ წუთასვე გამოვდიოდი, მაგრამ როდესაც უშვენ დაუშვათ მე ერთ პარტიას, რომელიც ჩამოვასახელე არ მინდა მეორე დავასახელო, იქა კი იქ ყველაფერი შედის რეზონანსში. ყველაფერი. თქვენ რასაკვირველი აქვს, გინდა თუ იცოდეთ თქვენი წასული ცხოვრებების შესახებ, იცოდეთ მომავლის შესახებ, მაგრამ ამისთვის ჰიპნოზი არ აქვს საჭირო, რადგან ბევრი ადამიანები ფულს აკეთებენ ამაზე. კლინიკური ჰიპნოზი არისო კარგი ინსტრუმენტი თქვენი სულიერი ტრავმების გასაკურნად. მაგრამ როდესაც ეს ყველაფერი იქცევა ბიზნესად და ადამიანები ცდილობენ დაუკავშირდნენ რაღაც არსებს და როდესაც იყენებენ კლიენტს, ეს ძალიან საჩიშია. ხო, და ვისაც თქვენ ხედავთ თქვენ სოციალურ გვერდზე, ამბობენ რომ ისინი ხებულობენ ინფორმაციას. ღმერთისგან ან ზევიდან. ის რაც ხდება სეანსის დროს, უნდა დარჩეს სეანსში. ხო, ჰიპნოზში ჩაყვინთვა გახდა ტრენდი და დოლორეს კენონმა არ იცოდა ამ მახების შესახებ, რუხების სახით, ან მე დავამატებდი კიდევ რეტების სახით. ხო, ახლა შეიძლება კითხოთ მე. არის ხო ლეტალია.глубокого погружения. ის მართლა ნათლად ხედავს. პანდორაც ნათლად ხედავს და ბრიგინაც. მაგრამ სხვებს ახლა ყველას მე ვერ ვენდობი. რასაკვირველია. მაგრამ ამ ხალხის მიმართ მე მაქვს ნდობა, მე პირადად. ხო, ეს თქვენი საქმეა, თქვენ კიდევ გეუბნებით, ნურც მე მithumedes, ხო? მე უბრალოდ ყვები ისტორიებს. ნუ დაუჯერეთ ნურავის. დაუჯერეთ თქვენ გულს, რაც გეტყვით თქვენი გული. თქვენი გული შედის რეზონანსში ნათქვამთან, ინფორმაციასთან, ან თუნდაც
ვინც მოგაცდით ინფორმაციას მის ხმასთან. ზოგჯერ ხო არის, რომ ვინმესი ხმა თქვენზე მოქმედეს გამახსენებლად. ესე იგი, რეზონანსში არ ხართ თქვენ ამ ადამიანთან და ადამიანის ვიდეოებს ნუ მოусმენთ. არ მოусმინოთ. თქვენ მოусმინეთ იმათ, ვისი ხმა არ გაღიზიანებთ, ან ვისი ინფორმაცია არ გაღიზიანებთ. ხო ხედავ? მე ამას ვამჩნევ ჩემ ვიდეოზე. როდესაც საქმე მიდგება ჩემი დაწერილების კითხვას, ეს უკვე აღიზიანებს ბევრს. ხო, მაგრამ ეთყობა ინფორმაცია, იმ ინფორმაციის მისაღებად არ არიან მზად. ხო, როდესაც რთულია საერთოდ რამეს გაგება, ვერ უსმენ. მეც ჩემ მაგალითზე ვიცი ეს. ხო და ელენა ამბობს, რომ ჰიპნოტიზორები, ვინც თავაზობენ ჰიპნოზს, ბევრ შემთხვევაში არიან რუხების ხელშემწყობი. თუმცა ბევრი ვერ ხდება ამას. ხო, და თუ ეს რუხების Ваш ключ к безграничному миру возможностей – это оформление гражданства Евросоюза. Во имя. და თუ ეს რუხების აგიტაცია ხშირად მოიხსენიებენ აშტას შერანს, როგორც პიროვნებას და სინამდვილეში აშტას შერანი პიროვნება არაა. აშტარი არის არმადა, არმადის დასახელება. და ვერ ასეთნაირ რაღაცებს მოიმიზეზებენ, რაც სინამდვილეში არ არსებობს, ან ინფორმით არაა. რასაკვირველია მეც ვეთანხმები ელენას ნათქვამს. მე აქ იმისთვის ვარ ვამბობ, ელენა, რომ მახეებს აგარიდოთო. თუ თქვენ გიდათო თქვენი წარსული ცხოვრებები გაიხსენოთო, ვინ ხართო ჩვენ, ერთადერთი გზა ეს გაიგოთო არისო, ეს ჩაყვინთოთო თქვენ საკუთარ თავში. ჰიპნოზი გამოიყენეთო მხოლოდ იმისთვისო, რომ თქვენი ტრავმები განკურნოთო. ვერავინ ვერ შეძლებს თქვენ აქტივაციას, აქ სხვა რაღაც არის, აქ ბიზნესია. ადამიანები ყიდიან აქტივაციის პაკეტს. თქვენ უნდა ჩაღმავდეთო თქვენ თავში, მაპატიეთ რაღაც არ ვარ კარგად. თქვენ თუ გინდათ თქვენი თავი გაიცნოთო, თქვენ საკუთარ თავში ჩაყვინთეთო, თქვენ საკუთარ თავში ჩაიხედეთო. მედიტაციის მომენტში მედიტაცია ჩაატარეთო და მედიტაციის მომენტში თქვენ საკუთარ თავში ჩაიხედეთო. ნახეთ თქვენი სიხშირე სიწნარეში. ხო, ელენა ამბობს, რომ განმარტოვდით უნდა. სიწნარეში მოდუნდით, თქვენ თავში ჩაიხედეთ, დაელაპარაკეთ თქვენ თავს. კარგით, მოდით ამ ნოტაზე დავამთავროთ.